სონიკი 1 დოლარიდან მილიონ დოლარამდე. შინ სონიკმა მოიპარა მთელი მსოფლიოს ფული და ვერავინ აჩერებს მას. და ჩვენ მოგვიწევს გავხდეთ მილიონერები. რათა განვავითაროთ ჩვენი female Sonic-ის ფორმა ყველაზე ძლიერამდე. შევძლებთ თუ არა მსოფლიოს სიღარიბისგან გადარჩენას. მოდი ვცადოთ! გამარჯობა, გთხოვთ ვინმემ, ერთი მონეტა მაინც, საერთოდ არ მაქვს ფული და ჩემი მეგობრების გამოყვება მჭირდება. გთხოვთ, იქნებ ვინმემ სიკეთე გამოიჩინოს და ცოტა ფული მოგცეს. ჩვენ ყველა ძალიან ღარიბები ვართ. და ეხლა რო ვუფიქრდები, რამდენიმე დღეა არ მინახავს ისინი. არ მესმის სად წავიდნენ ან რამე ხომ არ შეემთხვათ. არა, ამას ვერასდროს ვაპატიებ თავს. უნდა წავიდე და ვეძებო ისინი. ჩვენ დიდი მეგობრების ჯგუფი ვართ. შეიძლება ითქვას, რომ დები ვართ და ერთად ვართ. ყველა ძალიან ღარიბები ვართ, მაგრამ ოდესმე სიღარიბიდან გამოვალთ. ეს ერთმანეთს დავპირდით. ეს რა არის? ჰეი, შენ, წყეული უცხულო, რა ჯანდაბა ხარ? და მოიცადე ერთი წუთით. ესენი ჩემი მეგობრები არიან? გოგოეგო, საიდან გაქვთ ამდენი ფული? რა ხდება? ეს რა არის? მე მათ მთელი მსოფლიოს ფული მივეცი, რადგან მე ვარ ყველაზე მდიდარი არსება მთელ პლანეტაზე. ახლა მე მაქვს მთელი მსოფლიოს ოქრო და ყველაზე მდიდარი ვარ. მათ კი იმ მცირე თანხების სანაცვლოდ რაც თითოეულს გადაუხადე, დამთანხმდნენ დამხმარებოდნენ. გოგოებო, მაგრამ ჩვენ ხომ ერთად გამდიდრებაზე ვსაუბრობდით, მუშაობით და არა ბოროტების კეთებით. რა დაგემართათ? სამოდი ანიკა, შეხედე რამდენი ფული გვაქვს, ეს დაუჯერებელია. დიახ, მე ყველაზე მეტი მაქვს ყველას შორის და ეს საოცარია. ბოდიში. შენ დაკარგე შესაძლებლობა გამდიდრებულიყავი ჩვენაირად. დიახ, და ეხლა ჩვენ დავიპყრობთ მსოფლიოს ჩვენს ოქროს ლიგენთან ერთად, რომელიც სუპერმილიონერია. ვაპატიე სონიკა, მაგრამ შენ უკვე აღარ ხარ ჩვენი მეგობარი რა. მაგრამ ხომ ერთად უნდა გაგვეკეთებინა ეს და თქვენ გაიყიდეთ და ცუდი ადამიანები იქნებით. და გაჩუმდი უკვე. გაჩუმდი უკვე? არავის აინტერესებს რას ფიქრობ შენ. გოგოებო, წაიღეთ ფული და უსაფრთხოდ შეინახეთ. მოამზადეთ გადაულახავი გამოცდები, რომ ვერავინ წაიღოს. და იოანა, გამოიყენე ის ფული, რაც მოგეცი, რომ გაძლიერდე და სონიკა დაამარცხო. ო, კი, მე მივხვდები მას, არ იდარდო. ძალიან კარგი, მივდივართ. არა, ერთი წუთით, ლეონა. უნდა ვილაპარაკოთ ჩვენ მეგობრები ვართ, დები ვართ. ჩვენ ცუდს აკეთებთ. უნდა გავერთიანდეთ, კარგი საქმე გავაკეთოთ და ფულს სხვა გზით ვიშოვით. გაჩუმდი. გაჩუმდი წყეული ღარიბო, მე აღარ ვარ ღირსი შენთან საუბრის. 100 დოლარს ოქროში, რომელიც ჩემმა ახალმა ლიდერმა მომცა, გამოვიყენებ შენს გასანადგურებლად, მოემზადე. არა, ნუ მაიძულებ შენთან ბრძოლას, არა, არ მინდა ვიჩხუბოთ, ჯანდაბა, თუმცა ის ფული ძალიან გამომადგებოდა. გაჩერდი! შეიძლება ეს ფული გამოვიყენო ჩემი ფორმის გასაუმჯობესებლად და ასე შევაჩერო დანარჩენი გოგონები, რომლებიც გახსნილები არიან. ისევ სწრაფი და მოხდინი ვარ. ერთადერთი პრობლემა ისაა, რომ ღარიბი ვარ. მაპატიე ლეო პიკარონ, მაგრამ ყველა თქვენგანი იმ მონსტრმა მანიპულირა. მე გადავარჩენ სამყაროს, აღარ ვიქნები ღარიბი და თვალებს გაგიხელთ მაპატიეთ. აი ეს! ჰა! უნდა დაგარწმუნო ლეონ პიკარონ და ამას აუცილებლად გავაკეთებ. რაც არ უნდა დამიჯდეს. ქმარა, ქმარა, ქმარა! მოდი აქ. დიახ, დიახ. ძალიან წუხვარ ლეონ პიკარონ, სხვა გზა არ დამიტოვე. ეხლა ამ 100 დოლარს გამოვიყენებ, რომ გავაუმჯობესო ჩემი ფორმა და გავხდე ბევრად უფრო მდიდარი სონიკა. უკვე მივდივარ. აა! დიახ. მე შევიწოვე ეს მთელი ფული და ეხლა ბევრად უფრო მდიდარი ქალი სონიკის ფორმა მაქვს. ეხლა ამ ძალას გამოვიყენებ, რომ დანარჩენებზე წავიდე. ეს ჩემი ყოფილი მეგობრების წინააღმდეგ. მოიპოვო რაც შეიძლება მეტი ფული და გავანადგურო ის მონსტრი, რომელმაც მათი გონება გააფუჭა. მივდივარ. ოჰოჰო, როგორც ჩანს, ბოლოს და ბოლოს მივედი იქ, სადაც პირველი დიდი თანხებია. აი აქ ვარ შენს წინაშე, წყეულო ნაკლს. რამდენის გამო მიღალატე? 1000 დოლარის გამო. ო, დიახ, კეთილი იყო შენი მობრძანება ჩემ საყვარელ კოლიზეუმში. ამ კოლიზეუმში უნდა დაამარცხო ჩემი ყველა ვერსია. თუ შეძლებ ყველა მათგანის ერთ დარტყმაში დამარცხებას, მაშინ შეიძლება რაღაც მოხდეს. შეიძლება გონზე მოვიდე და მოგცე ეს 1000 დოლარი, რომელიც ჩემია, სუფთა ოქროსგანაა. მაგრამ მანამდე არაერთი დარტყმა შენ ასე გინდოდა. ეხლა მე ვარ ქალი სონიკი, ბევრად უფრო ძლიერი. ვღიი 100 დოლარს და შემიძლია ასეთი რაღაცების გაკეთება. ძალიან კარგი, მეტალ ნაკლზი უკვე დამარცხებულია. ეხლა წავიდეთ ჩემი ორიგინალი ვერსიისკენ. ის ძალიან გამძლეა და ძალიან მაგარია, ამიტომ მთელ ჩემ ძალას ერთ მუშტში მოვახმარ. ამის გასაკეთებლად, თქვი! დიახ! კარგი, ეს საოცარი იყო. მოიცადე. იმედია ისიამოვნე, რადგან შემდეგზე გადავდივარ. ძლიერად გამოიყურები ნაკლს ლობო, მაგრამ ნახე რისი გაკეთებაც შემიძლია. აი ეხლა ეს ძალა 100 დოლარი ღირს. და მალე იმ 1000-საც ეღირება, რაც იქ გაქვს. და ჩემი ბოლო ნადავლი, ო-ჰო-ჰო, შინ ნაკლს. რთული იქნება, მაგრამ მიიღე ეს. და ეს არის ეს და ეს. აი ეხლა. თუ ვინმეს ეჭვი დარჩა, ბოლომდე გაგანადგურებ. დიახ. კარგი, ჯვირფასო ნაკლს, რას ფიქრობ? ყველა განადგურებულია და შენ იქნები შემდეგი თუ ფულს არ მომცემ. არა! ხუმრობ, არც ერთი დარტყმა არ გამოგიყენებია. ჩემი 1000 დოლარი არ გეკუთვნის. ამისთვის ალბათ მეც უნდა დამამარცხო. კარგი. შენ თვითონ მოისურვე. ჰეი, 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 წავედით, წავედით, წავედით! ჯანდაბა, რატომ არ ეცემი? ის ყოველთვის ყველაზე გამძლე იყო. მაგრამ რას იზამ, როცა ამას გაგიკეთებ? ჰა, მიდი, მიდი! ჯერ კიდევ არ არის საკმარისი. მაშინ სცადე ეს მუშტი, ეს მუშტი და მერე ესეც. ჯანდაბა! არ ჩანს რომ რამე ჭრის მასზე, აღარ ვიცი რა გავაკეთო. ვერ დამაგდებ სულელო, ამ ფულს მე დავიტოვებ და შენს ჩემთან დარჩები. უფროს გადაგცემ რომ რაც უნდა ის გაგიკეთოს. და იცი რა, შენ ამბობდი რომ თითქმის დები ვიყავით, მაგრამ შენ ჩემთვის არასდროს ყოფილხარ და. ჩუმად იყავი. მე ყველას გაგათავისუფლებთ ამისგან. ახლავე. ვაუ, ოქროს დარტყმა გამომივიდა. ნეტავ იმიტომ რომ ფულს სულ უფრო კარგად ვისრუტავ. მაპატიე მეგობარო, მაგრამ ეს ისაა, რაც დაიმსახურე. როცა გონზე მოხვალ, შეიძლება გაპატიო კიდეც. ეხლა დროა ეს ფული შევიწოვო და ჩემი სონიკას ფორმა ვნახო. 1000 დოლარიანი. სწრაფად გაყოფა! გაქვს მხოლოდ 20 წამი რომ დაალაიქო, გამოიწერო არხი და ჩართო ზარი რომ მეტი ფული მიიღო. უფასო ქალური სონიკისთვის. გარდა ამისა, თუ კომენტარებში დაწერ სიტყვას ქალური სონიკი, ისეთივე მდიდარი გახდები როგორიც ისაა. ასე რომ მე შენ ადგილას ვიჩქარები, დრო გვეწურება. არა, არა, არა. თქვი, კი. ეხლა მე ვარ ქალური სონიკი, ბევრად უფრო მდიდარი. ეს საოცარია. რა თქმა უნდა, ამ ძალით ყველაფერს გავაკეთებ, რაც მინდა. მივდივარ ამ სულელური უდაბნოდან, რომ კიდევ უფრო მეტი ფული ვიშოვო. კი! და ბოლოს შენამდე მოვედი, თეილსა. ვაუ, როგორც ჩანს, ჩვენი საყვარელი ნაკლზი დაამარცხე, მაგრამ ჩემთან ასე ადვილი არ იქნება. უკვე გაფილე, თუ გინდა მოიგო ის 10,000 დოლარი, რაც უფროსმა მომცა. მოგიწევს თერთბურთის მატჩი დამამარცხო და ხო იცი რომ მე მსოფლიოში საუკეთესო მოთამაშე ვარ, ასე რომ მოემზადე. ვინც პირველგან გაიტანს გოლს მოწინააღმდეგის კარში, ის მოიგებს. კარგი, ეს ჩემთვის მარტივია. მე შენზე ბევრად უკეთესი ვარ. ასე რომ როცა იტყვი, მზად ვარ. ძალიან კარგი, თამაში დაიწყოს ახლავე. შენ ჩემზე უკეთესი ხარ, მაგრამ მე შენზე სწრაფი ვარ. ბურთს წავიღებ და გოლს წავიტან, დიახ! რა ჯანდაბა? როდის მოხდა ეს? ბურთი წაიღო რომ გოლი გაიტანოს, მაგრამ მე აქედან დავაბრუნებ. მაპატიე ტეილსა, მაგრამ უნდა გავიტანო გოლი და არ მოგცეთ სამყაროს განადგურების უფლება. დიახ. ვაუ, გამოჩნდა, ბურთი აქვს. უნდა ვიფიქრო როგორ წავართვა. აი ასე. არა, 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 ეს როგორ გააკეთა? მივიდა იქამდე რომ შეეჩერებინა და ერთი წუთით. რას აკეთებს? ახდა რომ ჰაერში დაეტყა ბურთი. არა, არა, არა. რაც არ უნდა იყოს, უნდა ავიცილო ეს. ბურთს აქეთ წავიღებ. წავედით, წავედით, წავედით! ით! ნელ-ნელა უნდა გადაუხვიო. ასე უნდა გაკეთდეს. ეხლა კი უნდა მოვასწრო და ბურთი გარეთ არ გაუშვა. სანამ ის კართან მივა რომ გოლი გავიტანო. წავედით, წავედით, წავედით! უკვე თითქმის ბურთი მაქვს. ო, ეს რა არის? აქედან გავიტან ბურთს და გოლის გატანას მოვემზადები. ისევ იქ დაბრუნდა. არა, ძალიან მარტივად შეაჩერებ ჩემს დარტყმას. თუმცა არ უთქვამს, რომ წესები იყო. და თქვენ ბინძურად ითამაშეთ. ასე რომ, მიიღეთ ეს. აი ასე. ნახე ეს თეილს, თეილსა, აქეთ და იქით, დიახ. არ გითქვამს, რომ ფოლები იყო, ასე რომ ეხლა თუნდაც ბურთი გავიდა, მაინც გავიტან. აი წამოდგა, არ მაინტერესებს. აქედან მოვალ და გოლს გავიტან. ისევ მოიგერია. არა, შიგნიდან დავარტყამ. დიახ. რას ფიქრობ ამაზე, თეილზა? ჯანდაბა სონიკა, ძალიან კარგი იყავი. არ ვიცი როგორ გააკეთე ასე კარგად მტკივნეულია ამის აღიარება, მაგრამ წავაგე, წაიღე ფული სანამ გადავიფიქრებ. მეგობარო, ეს თქვენი საკეთილდღეოდ არის და მიჯერეთ. მე გაგათავისუფლებთ მისი ფულის ტხევლისგან. ის სულელი! ამ ფულს მთლიანად შევიწოვი და გავხსნი ჩემს 10,000 დოლარის ფორმას. ასე! დიახ, ეხლა ოქროს მთელი ძალა მაქვს და ვგრძნობ, რომ ამით ნებისმიერის დამარცხება შემიძლია. ემი, შენთან მოვდივარ. წამედით, წამედით, წამედით! აქ ვარ, მოემზადე ემი, შენს ფულს მოგფარავ. როგორც ჩანს დაგიჭირე. ამ სულელურ კუნძულზე დაიმალე, გეგონა ვერ გიპოვიდი. ვნახოთ რა სიურპრიზები გველის. ერთი წუთით. ასე რომ შენი ფულით რობოტები დააყენე, ეგ რობოტები არაფერში გამოგადგება. ჰა! ეხლა ისეთი ძალა მაქვს, რომ არც ერთი პატარა რობოტი ვერ შემეტრება. ამას ნახავ, ემი? სულ ერთია, რამდენ რობოტს დააყენებ. ჰა! მე ვარ ქალი სონიკი, 10,000 დოლარის ღირებულების და შემიძლია დაგიმტკიცო, რომ ეგ სულელი რობოტები არაფრად ვარგა. გარდა ამისა, შემიძლია ჩემი ძალა გამოვიყენო. აი ეს ოქროს სხივი. ჰო-ჰო-ჰო, მიიღეთ ეს! ვერავინ გაუძლებს სულ უფრო მდიდარი ქალი სონიკის ოქროს სხივს. მიიღეთ ეს! ესროლეთ რამდენიც გინდათ. ხო, ეს საკმარისი არ იქნება რომ შემაჩეროთ. მოდი აქ შენ სულელო რობოტიკო. წადი წყალში და ცოტა ხანს დენმა დაგარტყას. თქვენ ყველას მოკლე ჩართვას მოგიწყობთ. არ აქვს მნიშვნელობა რამდენი ფული დახარჯა ეიმ იმ რობოტების ყიდვაში. მაინც არ იქნება საკმარისი. ნახეთ ეს ოქროს სხივი, რომელიც ყველას დაგამარცხებთ. ხო! ძალიან მარტივია. და ეხლა, ერთი წუთით. სად არის ფული? სად არის ეიმი? აჰა. მაშ, აქ ხარ შენ, გამარჯობა ძვირფასო. სასიამოვნო იყო შენი მოტკუება. მით უმეტეს, რომ მთელი ფული დამალული მაქვს და არასდროს იპოვ იმას. გარდა ამისა, იმდენი ფული მოვიპოვე, რომ არა მხოლოდ ის რობოტები ვიყიდე, არამედ ერთი განსაკუთრებულიც, რომ შენ გაგანადგურო. ნუ გამაცინებ და მოიცადე. ეს რა არის იქ? აი მოდის. მოდი აქ. ოჩა! წყალში მოკლე ჩართვა დაგემართო, სულელო რობოტო. ეხლა ჩემთვის პრობლემა აღარ ხარ. მოიცადე, რატომ არ დაემართა მოკლე ჩართვა? წყეულო რობოტო, აშკარად ჩანს, რომ ეიმის ბევრად მეტი ფული აქვს. ეგ რობოტი საოცარია, მაგრამ ჩემ სხივს ვერ გაუძლებს. ოქროს სხივი, დიახ. მოდით ვნახოთ როგორ გამოხვალ ამ ოქროს სხივიდან. არევა დიტა, ჰეი! გამოვიდა, აი ისა. უა! არა, მას აქვს ყველა სახის იარაღი. უა, რა დარტყმებია ესენი? უა, წყალი არ მოქმედებს მასზე. არც ჩემი ოქროს სხივი მოქმედებს. მაშ ასე. უა! გავაკეთებ ისე, რომ დარტყმები შეგეხოს. უა! აი ეს მიიღე. აი ეს და ეს. ჰა! უა! არა. აი ეს მიიღე. ესა, ჰო, უა! უა, რა ჯანდაბა დამალულა იქ. უა! უა, მაგ ქვიდან გამოგათრევ დარტყმები, აღარ დამიმალო თავი. კმარა! მიდი, ჩემი ოქროს სხივი დაგამთავრებს. დიახ. იაჰუ! სულელი რობოტი. ძლიერი იყავი, მაგრამ არა იმდენად. ეიმი, აღარ დაგრჩა არც ერთი რობოტი. ეხლა რას გააკეთებ? ესე იგი ნახე მეგობარო, თუ გინდა შემიძლია ჩემი ფულიდან ნაწილი მოგცე და მეგობარო. მეგობრები აღარ ვართ მას შემდეგ რაც მიღალატეთ. ნაწილს არ მომცემ ეიმი. ყველაფერს მომცემ. ულა, არა, ოქროს. დიახ, ყოველ ჯერზე უფრო საოცარი და მდიდარი ფორმა მაქვს ეიმი. გგონია ვერ ხვდები სად არის ფული. ფული? დიახ, წყლის ქვეშ იყო. ეხლა მას შევიწოვი და მივიღებ ჩემს Female Sonic-ის 100,000 დოლარის ფორმას. აი მივდივარ. აა. დიახ. ეს მართლა საოცარი ძალა! ჩემი Female Sonic-ის ფორმა ისე განვითარდა, რომ ახლა უკვე 100,000 დოლარი ღირს. ეხლა ძლიერი ვარ. ოქროსფერი, მდიდარი და მზად ვარ, რომ უკანასკნელისთვის წავიდე. Shadow, მოემზადე, შენთან მოვდივარ. და ჰო ჰო ჰო! როგორც ჩანს, ბოლოს და ბოლოს მოვედი. ძირფასო მეგობარო Shadow, მომეცი ფული და ნუ იჩვაჩმანდები. ჰა! ჰო ჰო სონიკ, საკმაოდ გაზრდილ ხარ და ძალიან გააუმჯობესე შენი ფორმა, მაგრამ დიდმა ლიდერმა, ოქრო შინ სონიკმა მე 1 მილიონი დოლარი მომცა. ისინი ყველა სხვადასხვა ზონის რგოლებშია განაწილებული, ასე რომ ვერასდროს შეძლებ მათ ყველა მოძებნო. მით უმეტეს, რომ დანარჩენები აქ ჩემთან მაქვს. და ეხლა შენს დასამარცხებლად მოვდივარ, რა? არა, ჯანდაბა! რა ძალაა ეს ყველაფერი, ვერ დამამარცხებ. ავიცილებ შენს დარტყმებს და კიდე უფრო მეტს დაგარტყამ. სხივი, ოქროს ძალა! წავედით, შემიძლია ეს ოქრო წავიღო. აი აქ არის, დიახ. მაპატიე შადოუ, მაგრამ დღეს მე მაქვს ოქრო. ჰა, ესეც შენ. ჰა, წავედით. ეხლა კიდევ უფრო მეტი ოქრო უნდა წავიღო. ჰა, წყეულო შადოუ. ჰა, მიიღე ეს. და ეს. და ეს. ჰა, ჰა. გავათავისუფლებ ჩემს მთელ ოქროს ძალას და მილიონერი გავხდები მხოლოდ იმისთვის, რომ შენ და შენ სულელურ მეგობარს დაგავარცხოთ. ბოსი, წავიდეთ, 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 კიდევ მეტი ოქრო ჩემთვის, შევიწოვ იმას, დიახ! ეს ჩემია! და ამ დროს თავისუფლებას ვაძლევ რომ ვცემო. წავიდეს, წავიდე. წავიდეთ! მეტი ოქრო! ო, მე წავიღე, მიუხედავად იმისა, რომ მოდიოდი და მცემდი. წავიდეთ, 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 წავიდეთ! აქ უკვე აღარ დარჩა ოქრო. აქ სადღაც უნდა იყოს. ზუსტად აქ კიდევ არის. ეს ოქრო ჩემიას. გაეთრი აქედან, მოშორდი ჩემს ოქროს. ეი! მივიღე! დიახ! უი, მოშორდი სურელო! შეხედე ჩემს საჭრელ დისკოს, შენ მე ოქროს მაძლევ. წამო! წამო, მგონი მხოლოდ ეს და კიდევ ერთი დარჩა და მათ დამაცხებას შევძლებ, ხო? ოქრო ჩემი იქნება, სურელო, უკვე მოვდივარ. მის ასაღებად მივდივარ. ბოლო ოქრო, ხო? ელო! ხო, ოქრო ჩემი იქნება, სულელო. მივდივარ დარჩენილი ბოლო ოქროს ასაღებად. მოდი ჩემთან ერთად. უკვე მთელი ოქრო წამიღია. ეხლა ბევრად უფრო ძლიერი ვარ ვიდრე შენ და ამას ჩემს ძლიერ დარტყმებში იგრძნობ. ჩემს დამარცხებას ვერ შეძლებ ოქროს ბურთებო. რა ხდება, გტკივა? ვიცი რომ გტკივა. ეხლა დავამთავროთ ეს, სანამ შენი მილიონი დოლარი არ დავიტოვე. ეხლავე! ეს არის ფიმეილ სონიკის ძალა, ოქროს საბოლოო სხივი. Final! დიახ, დიახ, დიახ. აი ეს, შედოუ. იმედი მაქვს ისიამოვნე, რადგან ეხლა შენი ოქრო ჩემია. დიახ, დადგა დრო რომ ჩემი ფორმა გავაუმჯობესო და გავხდე მილიონი დოლარის ღირებულების ფიმეილ სონიკი. აი მივდივარ. დიახ, ეს არის ჩემი საბოლოო ფორმა, ფიმეილ სონიკი, ოქროს გიგანტი. მე ვღირი მილიონი დოლარი, ასე რომ მივდივარ იმ მონსტრის დასამარცხებლად. და ბოლოს, აი აქ ვარ, რომ დაგასრულო. ეს მთელი ძალა, მთელი ის ფული, რაც ახლა ვღირი, იმისთვისაა, რომ გაგანადგურო და არ მივცე მსოფლიოს სიღარიბეში ჩავარდნის საშუალება. ნახე არ Míranos, los dos valemos más de un millón de dólares. Y lo mejor es que te he dejado sin amigas. Así que ahora te destruiré junto al resto de la ciudad para que el mundo entero sea mío y todo el dinero sea mío. ამას არ დავუშვებ, მოდი აქ! მოდი აქ ეხლავე! სად ეს? ეს ჩემი ძალა, ეხლავე! ნახე, ნახე! მე არ მოგცემ უფლებას ქალაქი გაანადგურო და ამისთვის ჯერ ცოტა უნდა მოვშორდე ქალაქს. ნახე ჩემი ევოლუცირებული ოქროს სხივი. დიახ! წამო, წამო! სად ეს? დაიცილე ქალაქს, სანამ მის განადგურებას გააგრძელებ. წამო, წამო! რა ძალაა ეს? სად ეს? და ესეც! მოდი აქ დაგამარცხებ, სადაც ყველაფერი დაიწყო. ახლავე! შენი ოქროს სხივი ბევრად სუსტია ვიდრე ჩემი. მოდი აქ! ნახე ეს! ვერ დამამარცხებ! ახლავე! აი, აი, ახლავე! ოქროს სხივი, ხო? გავანადგურებ! სამუდამოდ დაგასრულებ! დაგიმტკიცებ, რომ მე ვარ ყველაზე მდიდარი მსოფლიოში. და შენ ისევ ღარიბი ვირთხა იქნები. მე ვიცი რას ნიშნავს დაბლიდან წამოსვლა და ყველაფრის შრომით მოპოვება. აბსოლუტურად ყველაფერი დავკარგე. ფული, მეგობრები, ოჯახი. ამიტომ შენი ძალა ვერ დამამარცხებს. მოემზადე, იმიტომ რომ ჩემ შიგნით არსებულ მთელ ოქროს გავათავისუფლებ. ახლავე! გავავრცელებ მას მთელ მსოფლიოში და აღარ იქნება არანაირი პრობლემა. აღარასოდეს იქნება ღარიბი ადამიანი. და ვეღარავინ დარჩება, ვისაც მთელი მსოფლიოს ფული ექნება. ახლავე! ჰო, ჰო, დაგიჭირე, ჩემი ხარ. აიღე, ესე და გამოსცადე ოქროს საბოლოო აფეთქება. სამუდამოდ გემშვიდობები, სულელო მონსტრო. ეხლა გადნობი და ეს მთელი ოქრო დაეხმარება ღარიბებს, რომ აღარ იყვნენ ღარიბები. ამიერიდან მე ფიმეილი ვარ. ვარ ჩემს მილიონდოლარიან ფორმაში. გავაკეთებ ისე, რომ აღარავინ იყოს ღარიბი. ყველას მივცემ იმდენ ფულს, რამდენიც სჭირდება. და ვიბრუნებ იმ მეგობრებსაც, ვინც წამართვეს, იმიტომ რომ ახლა მილიონი დოლარი მღირი. და მე ყველაზე მდიდარი ვარ, დიახ. ეი!